I'm always sound a bit. Maybe I guess not. I'm time of his shisahib. That's it with this alone the share with this. I'm some hetero than a pop. Cavalish. Nice. Spagana shepherd. All the good room the get out. Unda. Შეხვდეთ my building-ში, კომპანიაში და ამუშავოთ. ამჯერ ნამუშევარი მაქვს. Თუ არ გაქვთ სამუშაო, შეგიძლიათ იპოვოთ მაგ business center job market. Და აქ ეფლი ეწერება და ეფლი სინში დააჭერთ. Потом შევიდეთ ისე კომპანიებში. Სხვა სამუშაოების შემდეგ ჩვენ გვძლევთ ფული ლარებში. ასევე კომპანიებიც უნდა ვამუშაოთ ჩვენ. Აქ მონიშნოთ ხოლმე და start production-ს დააჭერთ. ასევე კომპანიების შემდეგ ჩვენ უნდა გადავიდეთ სავარჯიშო მოედანზე და ვავარჯიშოთ. ნავარჯიშები მაქვს მე. That's how it's at. How it's at. That's now. It did. And that's our movie product. Maybe in a hair. That's how it's 20 megabrepista. 20 pizzolepi. Tabla uko katastulari sachero. And until some of his solution is lobbies. Missile tokro. Როგორ ვიბრძოლოთ? Შევიდეთ ირანის ბრძოლაში. Ირან საქართველოს ბრძოლაში. Ნიშნავთ ამას და ვაწვევით fights. ეს არის იარაღის შერჩევა. Მაგრამ სუსტებმა ჯეჯეობის თავინდა შეკავოს. Ანუ ნაჯობია დააგროვა ხოლმე. Anzlierebs neqido. Ase da gainteresebt. Vinarien kveqnis megobrebi. Xteba ak. Ai, eseni aren chveni megobrebi. Mes chveni mteli Irani. Ak miireba kanonebi. Akaris President Telefon Ministro Asim Taurupis Congressi Anu Parlamenti Kekniz Biujete Otkhmotsi Ekrua Daaqlobit Asim Ekusetasi Lari Kekniz Mosakhleoba Atasikrasamundatskhra Adamiani Itleba Aktivur Motamashit რაც უფრო მეტი იქნება უკეთესი, იმიტომ რომ ძალიან გიჭირს ახლა. ეს არის ქვეყნის რეგიონები. ასევე დაგაინტერესებთ რუკაც. ეს არის ჩვენი რუკა. ჩვენი რეგიონი საქართველოს სომხეთის დაპყრობილი გვაქვს. Ან ხეირანი კვიტებს უნდა გაუძლოთ. Сулеси ო ეს არის ჩვენი სამხედრო სამხედრო კი აქვეყნის ჩარტი ბოდიშით. ეს არის სამხედრო ჩარტი, ეს პარტიის ჩარტი. ეს მთელი მსოფლიოს ჩარტი. Сулеси ო გამოიწერეთ და აუოთეთ. ახონდის იმედია დარჩებით თამაში.